შოვი სადაც გაიარა რა უკვე ბავშვი ბუტრიმერებს როგორ აკავშირებ ძალიან დიდია რა ანა ვერ შოვი ეს თუ არ იმას კი ვაფშე ხარ ჩაუკეტეს ბიჭო შტირა არა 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 ბონდი ლურჯი გარდ გადაიყვანე აი აი რა ეს ჩემი ის ბოშკი რა რკავდით ჩემი კარგია ან გადაჩენი იალა იალა გოსი სი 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 დონ დონ Yeah, I'm fine. Are you okay? Yes. Taking GoPro like this.
okay? Okay. Like this. Okay. Your legs, okay? Okay. Hey. Yeah, like this. Are you okay? Yes. Open that.